ძველი არხი წარმოგიდგენთ. ახალ ციხე რა იყო პასკერში გამარჯვებული და სარზე იმით დაბრუნდა თბილისში. თვითონ ბევრი საქმე ქონდა, იმიტომ რომ სპარსეთთან ომში რაც რუსეთმა აიღო კონტრიბუცია, იქედან მეფე მილიონი აჩუქა. ხოდა ცოტა ქონებისთვისაც უნდა მიეხედა, მაგრამ რუსეთ-ოსმალეთის ომი გრძელდებოდა, იქეთაც უკვე ანაპა იყო აღებული და აქეთაც რა თქმა უნდა ჩვენ მხარეს ოსმალები ამას არ ურიგდებოდნენ. რა ქვია რომ ამხელა უზარმაზარი მიწები პატარა რა კავკასიის კორპუსმა ესე დაიკავა და ძველი სერასქირი გამოცვალეს, დანიშნეს სალეხ ფაშა, ესენი ისევ არზრუმში დადგენ და დაიწყო ახალი ჯარების შეგროვება თურქეთში. ოსმალეთის იმპერიაში ბოლო-ბოლო იმედი ჰქონდათ, რომ 200,000 კაცს მოკრიბავდნენ ამ ფრონტზე და წამოვიდოდნენ და რაც დაიკარგა ყველაფერი. და დაკარგვა ძნელი იყო და დაბრუნება კიდევ უფრო ძნელი გამოდგა მაგათვის. ამიტომ ეს ამბავი ფათისი არ გამოვიდა როგორც წარმოედგინათ. პირველადაც იოლად წარმოედგინათ, მეორე. მაგრამ პასკევიჩი მაინდამაინც ომს აღარ ცდილობდა ახლა რა, ემზადებოდა რაღაც დიდისთვის და მნიშვნელოვანისთვის, მაგრამ უნდა რომ გამოეყენებია მთელის წინააღმდეგობები, რაც ოსმალეთში ხდება, როგორც ყველა იმპერია, ეს არის მრავალეროვანი იმპერია, შეყრილი ერთი რწმენის ქვეშ სხვადასხვა, რა ქვია, მისწრაფებებით და კულტურით ადამიანები, და სწორედ ამის გამოყენებას და მნიშვნელოვანი მაგისთვის ორი იყო რა. ერთი უნდა რომ ქურთები აეჯანყება, ქურთები არ ყოფილიყვნენ იქ ერთგულად და ესენ ისედაც უკონტროლო და უმართავ ხალხი, მართავი ხალხი იყო იმპერიისთვის და იქ აგზავნიდა ხალხს ხათაშოვის კაპიტანი ვაჩნაძე დადიოდა ქურთებთან და დაქონდა ფული, ხო, სახელი არ ვიცი. ესე ღრმათ არ მახსოვს, ეს ამარა ეს მახსოვს, მაგრამ უმნიშვნელოვანესი იყო აჭარა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აჭარა იყო გადამწყვეტ. იქ გახსოვთ თქვენ რომ გენერალი ჰესე მოქმედებდა და ფოთი წაართვა და ყველაფერი და კარგ ურთიერთობაში იყო ბეგებთან ეს ჰესე. ნუ მაშინ აჭარის მეტაურები ყველაზე დიდი ბეგები რა თქმა უნდა იყვნენ ხიმშიაშვილები და მათ შორის აჰმედ ხიმშიაშვილი, ვინც სწორედ აჰმედ ფაშა, ვინც სწორედ იცავდა რა ქვია ახალციხეს ბოლოს და მე გადავიდა იქით აჭარაში, ხო, ხულოში, სადაც მის სასახლე იდგა, ხო, და კიდან ემზადებოდა და ამასთან ლაპარაკი რუსებს ძალიან ჭირდებოდათ, რა ქვია, ბევრ ხალხსაც უგზავნიდნენ, იმათ ერთი იყო თურქესტანიშვილი კაპიტანი თუ არ ვცდები. მეორე იყო კიდე ვიღაც ახალციხელი იყო, ეს იყო მიხეილ მეფისაშვილის წინაპარი, ვერ ვიტყვი мама იყო თუ ბიძა თუ ის, მაგრამ აი მეფისაშვილები როგორც ახალციხის ბატონ კაცები მაშინაც მონაწილეობდნენ. არ იყო უარს აჰმედ ფაშა მიუხედავად ამ დიდი იმებისა, იმიტომ რომ ეს მაინც არის რა ქვია სხვა წყობის ხალხია, ფეოდალური წყობის ხალხი და პასკევიჩი თავაზობდა ძალიან ბევრ რამეს მისი შეხედულებით, გენერლობას მოგცემთო, მანდრასაც მართავ, ისე იმის მართვე, სამთავროდ დარჩება აჯარაოთ რაღაც ასეთ. კიდევ 10,000 მანეთსაც მოგცემთ, თვითონ მილიონი აიღო. ამას ამხელ ამბიციების კაც 10,000-ზე უნდა გადაატაროს, რა ქვია, როგორც. ეს მოლაპარაკება იყო და როგორც ჩანს აჰმედ ფაშა მთლად წინააღმდეგი არისო, იმიტომ რომ ენდო როგორღაც დობა ქონდა ამ ბებუთოვის, რომელიც დანიშნული იყო ახალციხის დროებით მართველათა რა. იცი ჩვენ ეს ხალხი ბებუთოვისგან დაიარებოდა ახალციხთან მაგათთან, მაგრამ ეს ყველაფერი ოქტომბერში იყო, მაგრამ ორივე მხრიდან მაინც ზადება მიდიოდა და ომი გრძელდებოდა. 23 იანვარს
სულთანმა გამოაცხადა, რომ ყველა მუსულმანმა იარაღი აისხა საღვთო ომის დრო მოვიდა. რა თქმა უნდა, ამას ეხმიანებოდა თბილისიც და მოძრაობა იყო აქეთაც და აქეთაც ემზადებოდნენ რა დიდი ახალი ლაშქრობისთვის, ასე რომ თქვა. ქართველი თავადები მოგრანსკი მივიდა რა ქვია პასკევიჩთან თავის გამოჩენა ამბავი. თელ ქართველობას უნდა რა წამოვიდესო და ერზერუმი აიღოსო. არსი ხო ეს არის, არზრუმშვინა შევიდეს რუსის ჯარი, იქედან იწყება დამთავრდა. იქ თავდება ოსმალეთი რო წამას აიღებს. თუ მერე კაიზავი შედგა. ხოდო თელი ქართველობა მზათარი ქართველს მართლა ესახელებოდა ხა ეს ასე სახუმარო არ არის, მაგრამ პასკევიჩმაც სიამოვნებით რომ რამდენიც გამოხვალ კავალერია და ვინც ახარ პეხოსანის და დაიწყეს საქართველოს ქალაქებსა და სოფლებში სიარული მოხალისეთა შესაკრებად, მაგრამ როგორც ხდება ჩვენთან ეს ამბავი ხალხს რაღაცა სწორად ვერც მიაწოდეს, ვერც თავაც, ვერც აზნაურს და ვერც გლეხს და გავარდა ხმარო რუსის ჯარში გვიწვევენ. ანუ რეკრუტია, რუსის ჯარი არის 25 წელი, ხარ აღარც დედაკავს, აღარც мама, აღარც შვილები და აი ისო ფილმი მახსენება ერზერუმ და აი ეს ახალ მეტი არავინ მოდიხარ ძაღლი ხავს რა. დაბერებული მოდიხარ თუ გადარჩი. დიდი ამ განსაკუთრებით თბილისში არეულობა დაიწყო სომხებსაც რა თქმა უნდა შედიოდნენ ამაში ეს თავადაზნაურობა ხო და უბრალო ხალხის და თბილისმა სომხებმა გასო ჩვენო ჯარის ფულსო სულ ვიხდიდით ანუ ჯარში რა წავს ასეთია ტრადიციაო და ეხა ჯარში მიყვა მოკე დიდი ადგილზე იყო არეულობები მოხალისეთა სასახელო ლაშქრის მაგრამ ხალხი გამოდიოდა ესრო და ქვეებს ამათ ვინც მოდიოდა საქანდაკო თანდათან მოიზებდნენ ესეთი ადამიანები რა უხსნეს რომ ბიჭო თქვენინებით მოდი ომი დამთავრდება სახლში წამოყვალთ როგორც ყოველთვის იყო საქართველოში და არა ისე როგორც არის რუსის ჯარში ამან ხალხი და იქ მაგალითია მოყვანილი რომ ხალხი რომ დაგვერწმუნებიაო რომ ვისაო რომელიღაც ოფიცერი წერს არ მახსოვს რა გვარია გამოვიყვანეთ ერთი გლეხი კაციო რომელიც ახალციხის ლაშქრობაში მურმებში და იმაში იყო და მოკლედ იომა იყო მოუწია ომმა და ორი მედალი მივეცითო ერთი იმისთვის მეორე ამ ბიჭები მოცვიდნენ სიხარულით ეწერებოდნენ და იმ კაცმა თქვა იომე და სახში გამომიშვეს ასე შეიყარა 8000 კაცი რომელიც დიდხანს იდგა მერე იქა იმიტომ მე ამბები სხვანაირად დადრეა ეს ხო ესე აგროვებდა ჯარს რა ქვია ასე მოხალისთო რეხა იქ რუსი ჯარი იყო საკმასკერი წყავდა მაგრამ ეს მოხალისეთა ლაშქარი აჰმედ ფაშა ხიმშიაშვილი მთელ აჭარაში თვითონ დადიოდა პირადად თავის ძმასთან ჰუსეინ ბეგთან ერთად და 15000 კაცი შეკრიბა აჭარაში ამან და მზათარი და ზამთარია და ზამთარში ჩვეულებრივ არ ხდება ხოლმე ეგეთი ამბები და ეს რა თქმა უნდა მიდი ამბავი მიდი მოდიოდა ჯაშუშები მიდი მოდიოდნენ და აი რა ქვია ბებუთომაც რაღაცა ზომები მიიღო ბორჯომში კი იდგნენ რუსები აწყურშიც რაღაცა პატარა გარნიზონებით იყო მაგრამ ეს არ იყო საკმარს მაგრამ ესენი არ ელოდნენ რომ აი ეს აჰმედ ფაშა ესე გიჟურად და თავისით წამო რაღაცა უფრო დიდ ელოდნენ ალბათ რა იყო ამან ბებუთომა ქრისტიანებს ჩამოართვა ზაური გაიარაღი მუსულმანებს ჩამოკვე პირიქით ხდება რა როგორც ისინი შეფოდნენ ქრისტიანული პატრული შემოიღო მთელ ახალციხეში მთელი ამბები მე ეგ ძალიან ცდილობდა რომ ბეგებთან კაი ურთიერთობა ქონდა ეხლა კი ბევრი გვარია სანჯაყ ბეგები აი ესენი არის მაგრამ ვიღაცებთან ცუდი ქონდა და მოაკვლევინა ომარ ბეგი ერთი კაცი მაგალითად მე უგზანა ერთი ვიღაცა იყო ეგეთი თეიფურ ბეგი რომელსაც გადამწყვეტი იყო ამ აჭარასთან კავშირი ფოცხოვის ბეგი ის აუხირდა ვერაფრით ის ვეღარ მოაკვლევინა და გამოიქცა გადმოვიდოდა აჭარაში გადავიდოდა ისა ასე არასვენებდა და ეს უსიამოვნებები ქონდა მაგრამ თბილისთან მაგარი მიმოწერა ქონდა და ასკეშო პრინციპში იცოდა რაღაც მაგრამ ესე თუ წამოვიდა ეს წამოვიდა და გადმოვახა გოდერძი არანორმალური მარშით აჰმედ ფაშამ გამოქანდა და მოვიდა და დიღურში და უდეში დადგა ეს იყო თუ არ ვცდები 16 თებერვალი ხო რაღაც ესე თარიღია მისი ძმა აბდი ბეგი ხო ჭკვიანური რაქნეს ამას გამოეყო და წამოვიდა და მოვიდა ღამე აწყურზე და ერთი ტოპის გაუსროლა დაიკავა აწყური და ამით ეცადა რომ დაკეტოს ის მაგრამ ეს იყო ძალიან ჭკვიანური ნაბიჯი ეს აწყურის ამბავი პასკევიჩმა კი არა იმან გაიგო ორი დღის მერე ბებუთომა რომ საქართველოს და საზღვარს დაკეტილია დამთავრდა ну რუსეთთან ასე რომ ვთქვა ისიც რუსეთია უკვე, მაგრამ ამ შემთხვევაში აღარ არის, იმიტომ რომ კავშირი არ არის, ხო? იდგა ეს ახა, იდგა აჰმედ დიდხანს არ გაჩერდა და
რაღაც არანორმალური ვნებით და აი სისასტიკით და თავგანწირვასაც ეძახიან მაგას, დაიწყო პირდაპირ შტურმი ახალციხეზე 20 დილით. მაგრამ დაემართა რა, ეს არ იყო რაღაც წესრიგიანი ლაშქარი. ეს იყო ხალხი ფეოდალური, ასე რომ ვთქვა. ლაშქარია, ესა ის ხალხი მარტო იმას კი არ ფიქრობს, იმას რომ აიღებს და დიდი პოლიტიკური საქმე კეთდება. ის ხალხი ვინც კი არ ფიქრობს, რომ კიდე რაღაცე ამაში ხელფასი არ არის. რაღაცები უნდა მოკრიფოს და ეს პირველი შტურმი რო ჩავარდა, ესენი დაერია ერდროულად, ესე იგი ქალაქს მიესიენ და კედლებს. ბევრნი კი იყვნენ, მაგრამ მაინც და ქალაქში რა თქმა უნდა ქრისტიანების უბნებს, ეხა არ თქვა როგორ არჩევდნენ, მაშინ ტანის ამოსით და გარეგნობით არჩევდა ყველას. დიდი ჟლეტა ატყდა იქ ქრისტიანების და დატყვევება ისევ და ძარცვა. ესე იყო ერთი მომენტი, იყო მეჩეთში იმალებოდა რამდე 2 ასეული კაც დიფხანს ჩაკეტილები იყო, ვერ აღებდნენ ესენი. წამერე ცდილობდნენ ცეცხლის წაკიდებას, საერთოდ 3 დღე ცდილობდნენ ცეცხლის წაკიდებას, ვერ წავბოლოს შეანგრიეს და ვინც გადახტა სარკმელებიდან, გადახტა ვინენა დახოცეს და ტყვეთ მოყავდათ. ეს არის ახალციხის აღების ერთ-ერთი ბედნიერება, ეს არის რომ ეს მოიშალა. თანთავდა რომ მარტო ქართველებს ის კი არ არის ეგარო, ტყვეებს ხიდნენ რომ ევროპულ ციგნებში წეწერა ჩვენ ხალხი ვარ, ჩვენ ტყვეებს ხიდნენ რაღაც. ბაზარი იყო, იგრე უბედური ქვეყანა რო არ ქონდა სხვა ეკონომიკა, ამ ბაზარზე მიყა. ის ბაზარი რომ მოიშალა, ტყვეთა ისის დამთავრდა, მორჩა. აი ეს იყო ახალციხის აღების თავის და ამათ მაინც ეს ტყვეების შეგრო ხო თანომობ, თან ამ ხალხს თოკავ, თანაშემწეს აზრი, აღარ უბედურება ხდება. საქმე ცუდი ის იყო, რომ ბევრი რო შეიკეტა, შიგნით შეასწრო 700-800 კაცმა მოსახლეობამ. დანარჩენი გარეთ დარჩა და ამან აღარ გაუღო კარი. აღარ გაუღო, იმიტომ რომ უკვე აღარ ის დაან შიშობდა რომ მართლა აიღებენ, იმიტომ რომ გაიგო რომ ის დაკეტილია. კი რა თქმა უნდა მაშველი მოდი, მაგრამ მოდიოდა ბურცევი სამ. ცნობილი ბურცოვი. მაგრამ ჯერ ხო ეს უნდა გამოიაროს რა. აქ უკვე ესენი დგანან აბდი ბეგი ძმა არის მაგის. ის კი არა რა პოლიტიკური მოკავშირეა. დიდი ალაფობა ატყდა რა. ანუ თვითონ აჰმედ ფაშაც ვეღარ გაწვდა მაგის თელი არსი იყო რა ეს ელვისებურად და იქაც სტამბოლში ხო სახელს დაიგდებდა ამ და თავის პოლიტიკური მე მაგ უცხოურ რა ეს კაც საერთოდ წინააღმდეგ არ იყო რომ რუსეთს მიერთებოდა კაი პირობებით, მაგრამ აი უკეთესი პირობებით უფრო უკეთესი მისაერთებელია, მიხვით აი ესეთი რაღაცა პოლიტიკური საშინელი ამბავია. ბურცოვი წამოვიდა და მან თავი რა მოხდა იცით? აბდი ბეგი ვერ დადგა როგორც საჭირო იყო. კი ზღაპრულად შემოვიდა აქ და დილით ხალხმა გაიღვიძა აწყურში გაიხეს რო ახალი მთავრობა აწყურში. მუსლიმური მოსახლეობა იყო და დიდი უცხოობა არ ყოფილა ამ ხალხის ვინც აქ ნახა, ხო, მაგრამ მეორე მოხდა ის რომ სადღაც 24 რიცხვში წყალი მოუწყვიტა ციხეს. ეს მოახერხა. ანუ მთელ ახალციხის ციხეს რომელიც რუსები არ გამაგრებული, მაგრამ რუსებს ჰქონდათ ძალიან ბევრი ყუმბარა და ზარბაზანი და შიგნით კარგად იყვნენ თვითონ, ანუ რა იქ აღება ძნელი იქნებოდა. მაგრამ აი წყლის იმედზე იყო, აი უფრო ძველი როგორ გითხათ ფეოდალური მეთოდებით იმაშვებოდა და ეხა ტყვია წამალი რომ უცბად გაშოვნინებს წყალს რომ უცბად და ახლოს მისვლა უკვე ძნელი იყო, იმიტომ რომ რა ქვია ძალიან კარგად ქონდა ამას ორგანიზებული, რა ქვია ეს ეს артиლერია და რაღაცა ბებუტებს ხო და პირველში ორში ორჯერ გაუგზავნა კაცი რომ გააღეს ციხის კარი გამოდი და წადე, იმიტომ რომ ბებუტები მაგისთვის უცხო არ იყო, თელ შემოდგომა საიდუმლო მოლაპარაკებები ქონდა როგორ გადმოვიდეს მაგის მხარეს, მაგრამ აი ეგ არის ზუსტად პრინციპი გაიგე ამ შოტლანდიაში ციციან ხოლმე რომ საზღურის შოტლანდიელების ნდობა ცოტა ძნელია, აი ინგლისთან ომები რო ხო ორივე მხარეს ვისაც უწევს მუშაობა პირადი იმისთვის კარგად ყოფდა ფეოდალიზმი ეგა თან ეგ რაღაც ისეთი იქ მე ეგეთი რამე მოხდა რომ მართლა მაგრად დადგა ის შიგნით გარნიზონში ვინც იყო და მოსახლეობაც, იმიტომ რომ ამან ფიცი მიაცემინა ყველას თავის დროზე იმპერატორისადმი ერთგულების თავის დროზე ბებუთობა რა ქვია მართლმადიდებლებს, გრიგორიანებს, სომეხ კათოლიკეებს, ქართულ სომეხ კათოლიკეებს, ქართულ კათოლიკეებს, ებრაელებს ყველას დაადებინა ეს ფიცი, ფიცი მაშინ ეს არ იყო უბრალო რამე რა ქვია, რომ დედას ფიცავ და რაღაცა. ეს მე მოყვება ხოლმე ამ ფიცის დარღვევას რაღაცებს წეს. გახსოვთ რა ქართველები როგორ დააფიცეს მანიფესტზე იმაში, სიონში რა, დაახლოებით ეგ
რაღაცა ეს მაშინ ხშირად თავი და ეს ფიცები სულ არის და არის ეს ფიცის ფილოსოფია ძალკე ფილოსოფია ეს ფიცები და დაძმა ფიცებს სხვათაშორის აი მაჰმადიანმა ქართველებმა კარგად იცოდნენ მუსულმანთა ქართველებმა და შერეულ სოფლებში არ ყოფილა არას დროს რომ მეზობელზე ქრისტიანზე რამე თქვი იმიტომ რომ იქ ითვლებოდა რომ ერთად არიან და ერთი ძმაობა ბევრჯერ დაუცავთ კიდეც რა ერთმანეთს და ეს მესხეთის ისტორიაში ნახდათ არის რომ შიგნით იყო ეს ერთობა რაღაცნაირად ხალხს მაგრამ ეს უბრალოდ ხალხი რომელსაც პოლიტიკა ათამაშა ბურცევმა ამასობაში გამოიარა აწყური დატოვა პატარა გარნიზონი და ეს რა ქვია რუსული იმპერიული პეხოტა წამოვიდა ახალციხეზე, გამოჩნდა ახალციხესთან და უკან ზარბაზნებსაც მოაგორებდა. მარტო პეხოტა არ იყო და აჰმედ ფაშა ხიმშიაშვილი ორ წელს ხშუ აღმოჩნდა ეს რომ დაინახეს ციტადელიდან რა ქვია და დიდი ზარბაზნების გრიალი ატყდა. მაგრამ მაინც არ ელოდნენ რაც მაგან ქნა. აი ეს ერთ წამში მოიხსნა და წავიდა და გაუჩინარდა. ალყაც მოხსნა, ყველაფერი მოხსნა და წავიდა, იმიტომ რომ მაინც რაღაცა, ხოიც, მოლაპარაკებების გზას იტოვებდა რა ეს. კაცი იყო, არ გამოუვიდა მაინც რუსეთთან, მაგრამ მისი ბრალი აღარ იყო, მე როგორ რუსების ბრალი იყო. დაუჩინარდა. იყო დიდი ზეიმი, რა თქმა უნდა, ისევ კიდევ ერთხელ ახალციხისის ბურცოვს და ეს წერენეს ბურცოვის ხალხი რომ მივაბიჯებდით გვამებში უკვე მერამდენე და ახალციხეში 4000 მოკლული ესე იგი იყო იქ აჭარელი ხალხიც ბევრი დახოცილი მშვიდობიანი მოსახლეობა რაც წაიღეს წაიღეს მაგრამ ბებუტომა შეინარჩუნა ქალაქი აი ესე გამოვიდა რა ქვია და ეს შტურმი არ გამოვიდა მაგრამ ამათი ფიქრეს რომ ეხა ამას ცხელყვალზე უნდა წავყვეთ იმიტომ რომ იქ არის სანჯაყები რომლებმაც ამას ხარი დაუჭირეს ქვაბლიანმა გამოადიგენს გამოატარეს ისინი კარგად შეხვდნენ მოამარაგეს წავიდა კორპუსი რა ქვია რაღაცა ნაწილები წავიდა იქ საომრად და იქიდან სოფლებს დასაჯერათ რა ქვია ამ სანჯაყებში და მოულოდნელად საით რაღაც აჰმედ ფაშა ხიმშიაშვილი გამოხდა. ანუ ის იცავდა იმ ხაი მორალი რაღაცა ძალიან უცნაური იყო. ის მიხვდა რომ ესენი წამოვლენ და ეხლა ამ ხოლმე იქ დაიმალა. კი არ გაიქცა სახში და იქ არ გამა. იქ დაიმალა რომ ის ხალხი დაეცვა და მეორედ ვეღარ მიბედეს ამათ ამენ გართულების და იმის დრო არ იყო რა ქვია. მერე კიდე მოვიდა გაზაფხული. მერე ზაფხულში ატყდა დიდი ამბევი, ეს იყო დიდი თეატრი, რა ქვია და პასკევიჩმა აგვისტოში აიღო არზრუმი. ეს შენ გაკი ფაშა ტყვეთ ჩაიგდეს, უამრავი დროშა. უზარმაზარი ტერიტორია უცბად შემოვიდა რუსეთში, მაგრამ ეს როგორც ბევრჯერ გითხარით, ზავის დროს დიდი ნაწილი ამ ტერიტორიის უკან წავიდა, რა ქვია და პასკევიჩმა ეს ტერიტორია შემოიერთა, მაგრამ ამით არ დამთავრებულა აჰმედ ფაშას და რუსების ამბავი. სტრატეგიული იყო აჭარა. აჭარა არის გასაღები ესენი ძახი. აჭარაში შეონდა, აჭარაში აი რაღაცა უცნაურობა ხმალაობით არ გამოვიდა ამ სროლით და არაფრით არ გამოვიდა. არადა ბოლოს სხვათაშორის ამათმაშ თამამავალმა შერი ბეგმა რომ ისცა აჭარა რუსეთს ასე რომ ვთქვათ რა და საქართველოს ამასთან ერთად საქართველოს მეორე რიგში ამა მაშინაც უსროლელად მოხ ეს ძალიან უცნაური იყო რა თქმა უნდა ხოიც და იდიოტი ყველგან გამოერევა ხოლმე და შურიანი კაც პასკევი წავდა ეგეთი штаბის უფროსი ოტენ საკენი დიმიტრი ოტენ საკენი ძალიან ჩდილოეთიდან იყო ეს კაცი იმისთვის რომ გაეგო რა ხდება ეს ბებუთოვი იყო თბილისელი სომეხი როგორ გითხარ მოდგმინ ერკვეოდა იქ აგენტურა ყავდა სომხები იყვნენ ჯერ ესეთი ეს ბებუთოვი და პასკევიჩი უკვე რა ქვია ამ ზავის მერე ხო ამ მიწებს ხიდნენ ანუ ეს მუქთად კი არ მიუციათ იმისთვის რა ქვია კარაპეტ ბაგრატონისთვის ეპისკოპოსისთვის ესენი იაფად რომ იყიდებოდა რა ქვია მუსლიმები რომ ყიდნენ თურქეთს უნდა 18 თვეში ყველა ჩემია ყველა მუსლიმი გამოუშვა იმ მერე ამას ფულად ყიდნენ ეს კარგად ჰქონდათ აწყობილი ასე რომ თქვა ეს ოტენ საკენი კი იყო штаბის უფროსი და ალბათ კაი სამხედრო იყო საერთოდ მოდგმა ეგენი რა კურლანდიელები და სუ გენერლები და რა ვიცი ადმირალები მაგ რუსეთში ხო ეს იქ მეორეც იყო ეგეთი გერმანელი ჰესე მაგრამ ის იმდენ ხანს იყო იმაში გურიაში იმერეში და სამეგრელოში კარგად ერკვეოდა მაგრამ ამ ოტენ საკენმა იფიქრა რომ ამათ ეხა კაიმანს ეძამს რა გადაასწრებს და წავიდა ვითომ ამ აჰმედ ფაშას ეს უკვე დეკირია გენერალია იქ თელი ამბები ის აქ ახალციხის ფაშობა რო აღარ გამოვიდა ხო მაგ ამბების მერე და ეს ომი რო წაგებული იქნა ცოტა წინ უსწრებ ახალი ის შეიქმნა რა ქვია საბეგლა ვილაიეთი
რა ქვია, ყარსის და ჩილდირის და იმის ფაშად დანიშნეს და ახმეთ ფაშა ხიმშიაშვილი. იმ ხელან ნდობა ხომ ბოლო მთელი სიცოცხლე ბოლოს ის იყო. ეს წავიდა რომ აი აჭარაში იქ მოიყვანოს აზზე ხალხი რა. წამოვიდა, მოვიდა ხულ ბრძოლებით გამო რაღაცა ეს. ხულოში მოვიდა და ეს არ იყო იქ რა თქმა უნდა არ ხვდებოდა. დუდი ხანუმა გამოუგზანა კაცი, ცოლმა რა ქვია. ახმეთ ფაშას რომ მე უსახში ვერ მიგიღებო ჩვენ წესი არ არის მაგრამ თქვენებურად ჩათვალე რომ მიგიღეო და საჩუქრები ამბავი როგორც არის მაგრამ ამ მოტენსაკენს დიდათ არის ეს ფიქრობდა ეხარას ვითომ მოლაპარაკება მაგრამ დავიჭერ წავიყვან სახელი და დიდება ყველაფერი მე შემხვდება ვერ შეხვდა ვერანაირად ვერც მოიხელთა მე ისე წამოვიდა უკან ცუდად მოიქცა ეგ რა ძლივს გამოასწრო იქიდან უზარმაზარი დანაკარგები დაჭარიდან მაგან დაწვა ხიმშიაშვილის სასახლე აი იქ შეიარაღდა მთელი აჭარა რა და ეს გამოიქცა რა წამოვიდა რა წამოვიდა წამოვიდა და მოყვნენ და უღელტეხილზე და ყველგან სადაც მიწნე ყოიცით ეხა შენ სახში რო ვიცით ეს დღევანდელი მსოფლიოდანაც რა პასკევიჩმა წერილი მოწერა ეხა მაშინ ძილობიან მიმოწერა იყო მე ხო გთხოვეთო რა ჩემს გარეშე მანდ ნუცახვალთ ასე ხოიცი სახელი და დიდება რომ რაღაცა მოგინდება და ის ეს არის და ესე ჩაიშალა ბოლო ასე რომ ვთქვათ საშუალება რომ ახმეთ ფაშა ხიმშიაშვილი და მასთან ერთად რა თქმა უნდა აჭარა მოსულიყო რუსეთთან და იმ 10000 დაუმატებდნენ ალბათ კიდე რაღაცას ნორმალურ ის ენდობოდა მაინც ბებუთოს მიუხედავად იმისა რომ მოკოლას უპირებდა ახალციხეს მაინც ნაკვია ენდობოდა რა სხვანდობა ანუ თავისი სამხრეთის კაცი იყო, სომეხი იყო და მაინც ხდებოდა რომ შეიძლება იქ ლაპარაკი ხა. ეს რეგიონი ხო იქ ხო ყველა ერთად ცხოვრობს ოსმალო, თურქი, ბერძენი, სომეხი, ქართველი, აი ეს ფელი ეს რა ქვია ეს. ჩრდილოეთის ვილაიეთები რომ ვთქვათ, ეს არის ერთი რაღაცა საოცარი სამყარო, ლაზები და ამათეს. ესეთი ის. მე იყო ეს საზავო ხელშეკრულება და მე 25 წელი კიდე ისინი ახალციხისკენ დიდათ არ გამო, მაგრამ კიდე ერთი რუსეთ-თურქეთის ომი დაიწყო და კიდე მოადგენა ეს ამბავი ჩაიშალა რა თქმა უნდა. მე კიდე ერთხელ იყო, მაგრამ უკვე იქ თავი აღარ ჰქონდათ, რა ქვია, პირიქით რუსეთი იქით ყარსამდე და მთელი ამბავი და აი მაშინ აჭარაც შემოემა და მე პირველი მსოფლიო ომის დროსაც ისე იყო გადანაწილება, გადმონაწილება. მერე იყო ესეთი ბრწყინვალე რუსი თავადი, რა ქვია, იყო ქვაბლიანში, ადიგენში. აი ამ მაჰმადიან ჯაყელთა უმცროსი შტოდან სერვერბეგი გერმანიაში ისწავლა ბრწყინვალე. ამბავი პეტერბურგში ისწავლა, ჩამოვიდა აქ ვაშლის ბაღები ქონო თელევროპაში ყიდნა მას თითოეული ვაშლი შეფუთული იყო ასეთი ევროპელი კაცი და საქართველოს რომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა და აი თურქეთის ფრონტი ამბებია და ესა და მიიხედ მოიხედა ამ შენ ბანტით რო იყო სერვერბეგი და თქვა რომ ახალციხის საფაშო უერთდება ყარსის რესპუბლიკას და პანთურქისტულ მოძრაობას და დაიწყო ისე აქ კიდე ერთი დიდი უბედურება და დიდი დაპირისპირება და ომი და აი ჩვენს მოსახლეობას და უბრალოდ დღეს ვინც არის ჩვენი აქ ახალციხეში და იმათ რაც ახსოვთ იმათი პაპების მოყოლილია ის რაც მაშინ ხდებოდა და რაც მუსლიმანებსა და ქრისტიანებს შორის ხო იქ ბევრი кайც იყო მაგრამ უბედურება ხდებოდა შლედ აი ამ სერვერბეგის სახელი ბანდი რო ეკეთა მე არის ეგეთი ლექსი რომ სიმღერა უბრალოდ რა და ერთი ფრაზა აკარგი იმაში რომ კვინიტაძე ზარბაზნების კდებოდა და გრიალებდაო და ჩავიდა გიორგი კვინიტაძე ართვინამდე რა. გააგდო შენი სერვერბეგი და წავიდა ისტანბულში რა თქმა უნდა და მაინც პოლიტიკაში ყავით თო რაღაცა მაშინ ხო ათათურქობა იყო დაწყებული. მერე ლენინმა ეს ჩვენი აღებული ართვინი ზემოდან თავის არტანით და ბათუმით უკან და ბათუმზე კიდე ქართველებმა ივაშკაცეს თორე ისიც არ იქნებოდა სერვერბეგი მივიდა მეჯლისის დეპუტატი გახდა იმიდან არტაანიდან ა უყურეთ მაგრამ მე დაატყო რომ აღარას დროს ახალციხე არ იქნება იქით და წავიდა დაიწყო ინჟინრობა რაც ისწავლა ევროპაში და ისე მოკვდა ინჟინრად ღმათ მოხუცა მანქანა დაეჯახა თუ რაღაცა იზმირში თუ არ ვიცი სადა ასე იყო ეს ამბები რა ვიცი რა ასე არის